კახეთის ზარალის დამთვლელმა კომისიამ მუშაობა უკვე დაიწყო. პირველი სავარაუდო მონაცემების სტიქიის შედეგებთან დაკავშირებით დღის მეორე ნახევარში გახდება ცნობილი. ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლების თქმით, ზარალი ყველა ოჯახს აუნაზღაურდება. ძლიერმა, ქარიშხალმა და სეტყვამ თელავის რაიონის 4 სოფელი დააზარალა. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა სოფელ რუისპირშია, სადაც 10-მდე საცხოვრებელი სახლი დაიტბორა. ძლიერი წვიმა, სეტყვა და ქარი დაახლოებით 10-15 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა. სეტყვის საფარმა 7-8 სანტიმეტრს მიაღწია. განადგურებულია ვენახები და ატმის ბაღები. ძალიან დიდი ზარალი მოგვადგა ვენახებში, თვითონაც აი წყალი ჩამოვიდა და ძლივს ავიყვანე უსინათლო მამა მაღლა მეორე სართულზე. ძალიან ძლიერი იყო ზირო, ძალიან მე მეგონა თოვლი მოდის მეთქი, იგეთი გიზური იყო ეგრე ზუსველი.